მოგესალმებით, მე ვარ ანი გაჩეჩილაძე, შორაპნის საზაფერაძის სახელობის საჯარო სკოლის მე-9 კლასის მოსწავლე. ვცხოვრობ სესტაფონის მუნიციპალიტეტის სანახშირის ადმინისტრაციულ ერთეულში. ამ ადმინისტრაციულ ერთეულში შედიან სოფლები: სანახშირე, საღვინე, წიფლავაკე და მარტოთუბანი. რაც შეეხება საკუთრივ ჩემს სოფელს, რომელსაც მარტოთუბანი ჰქვია, მდებარეობს სესტაფონის მუნიციპალიტეტის ჩრდილო-აღმოსავლეთით, ქალაქიდან 6 კილომეტრის დაშორებით, ზღვის დონიდან 330 მეტრ სიმაღლეზე. ამ სოფელს აღმოსავლეთით მდინარე ყვირილა და მის გაღმა ესაზღვრება სოფლები: სანახშირე, საღვინე და წიფლავაკე. დასავლეთით მდინარე ნარულა და მის გაღმა სოფელი ზედა საქარა ესაზღვრება. ჩრდილოეთით სოფელი დირიკაური, ხოლო სამხრეთით შორაპანი. ისტორიულ წყაროებში სოფელი მარტოთუბანი პირველად 18 საუკუნეშია მოხსენიებული, როდესაც იმერეთის სამეფო ტახტი 17 წლის სოლომონ პირველმა დაიკავა. ოსმალოებისაგან შევიწროებულ იმერეთს თან ერთვოდა ტყვეთა წყიდვა. თავის გადარჩენის მიზნით ბარში დასახლებული მოსახლეობა მთაში იხიზნებოდა. სწორედ ამის ნათელი მაგალითია მარტოთუბანი. ოსმალოებისაგან თარიღის დროს ერთი ოჯახი ამ ადგილას დასახლებული და ამ ადგილისთვის მარტო ერთა ობანი დაურქმევია. დროთა განმავლობაში გერათა შეკვეცამ დღევანდელი სოფლის სახელწოდება მიიღო და 18 საუკუნიდან ეს სოფელი მარტოთუბნად იწოდება. 2002 წლის მონაცემებით სოფელში 888 ადამიანი ცხოვრობს, ყველა ქართველი. სოფელში ორი ეკლესია, ორივე წმინდა გიორგის სახელს ატარებს. ერთი მოქმედი ტაძარია, ხოლო მეორის ნანგრევებია შემორჩენილი. ამ სოფელში მცხოვრებთაგან თითქმის ყველა ოჯახიდან არის თითო მებრძოლი, რომელიც იბრძოდა ფაშიზმის წინააღმდეგ. აღსანიშნავია გერასიმე ფერაძის ოჯახი, რომლის 5 ვაჟი იზრდებოდა და ბაშკაცდებოდა სოფელ მარტოთუბაში: არჩილი, შალვა, ნიკოლოზი, კონსტანტინე და აკაკი. შალვამ და არჩილამ საშუალო განათლება მიიღოს. ნიკოლოზმა, კონსტანტინემ და აკაკიმ უმაღლესი დაამთავროს. სწორედ მაშინ, როცა ხუთივეს თავიანთ ოჯახებში უნდა გაეხარათ, დაიწყო ომი და ხუთივე, როგორც ერთი კაცი, თავიანთ სამშობლოს დაცვის რიგებში ჩადგა. ასევე მარტოთუბანში დაიბადა სოფლიო მშვიდობისთვის მებრძოლი, ჩვენი დროის გმირი დიმა ბებიაშვილი, რომლის სახელთანაა დაკავშირებული სოფლის შესასვლელში არსებული მემორიალი და სავარჯიშო მოედანი, რომელსაც ხშირად ვიყენებთ და ამით ვნათელყოფთ მის ხსოვნას. მარტოთუბნის რელიეფი ბორცვიანია, ვიწრო კლავანი ხევებით. ალბათ ესაა მიზეზი, რომ სოფელი დაყოფილია ცალ-ცალკე უბლებად. ალბათ სოფლის სახელწოდების მიზეზიც ესაა. მარტოთუბაში ძირითადად გავრცელებულია კვინცხა, ძელქვა, წაბლი, მუხა და სხვა ფართოფოთლოვანი მცენარეები. არ შემიძლია ყურადღება არ გავამახვილოს სოციალურ ქსელში ვინმე ლიკა ხიჯაკაძისგან გავრცელებულ მასალაზე, რას აიდუმლოს ინახავენ მარტოთუბნის წითელი ქვები. ეს ერთი ჩვეულებრივი თეული სოფელია, მაგრამ ერთი ადგილი, რომელსაც სოფელში წითელ ქვებს ეძახიან, შეიძლება დიდი აღმოჩენების კერა გახდეს. აქ მიწის ზედაპირზე ადვილად იპოვით წითელ ქვებს, რომლებსაც მოლუსკების, ნიჟარებისა და ლოკოკინების ფორმა აქვთ. მეცნიერულ დასკვნა არ გაგვაჩნია და შეგვიძლია მხოლოდ ვარაუდებით ვისაუბროთ. ერთი ვერსიის თანახმად შეიძლება აქ სამონასტრო კომპლექსი ყოფილიყო. ადგილობრივებს ამის თვისებებს ისაძლევს, რომ რამოდენიმე წლის წინ აქ ორი წითელი ქვა უნახიათ. ერთზე ღვთისმშობელი იყო გამოსახული, ხოლო მეორეზე წმინდა გიორგი. ასევე ნაპოვნია დოქის ნამსხვრევის. მეორე ვერსიის თანახმად აქ მილიონი წლის წინ სხვა უნდა ყოფილიყო, რადგან იმ დროს დედამიწა უდიდესი ტრანსგრესიის შედეგად სხვა მოიცვა მთელი აღმოსავლეთ ევროპის, ჩრდილოეთ ამერიკის, ავსტრალიისა და აფრიკის ვრცელი ბაქნები. ასევე ამ პერიოდში წარმოიქმნა ძლავრი ვულკანიზმი. შესაძლებელია ამ ვულკანიზმის შედეგადაა წარმოქმნილი მარტოთუბანში წითელი ქვები. მანამდე კი მარტოთუბნის წითელი ქვები თავისი წითელი მინდორით გულმოდგინედ განაგრძობს ლოდის და არ კარგავს იმედს იმისა, რომ მალე ეწვევა პირველი მკვლევარი და შეიტყობს მის სათმეს.